ჩვენი მდაღუპული თაობის განადგურების პირას მისული გენოფონდის შთამომავლობას და მათი ჩანაფიქრების ოცნებების მემკვიდრეებს უნდა შეუქმნათ ეკონომიკურად დამოუკიდებელი, ძლიერი და კარგად განვითარებული სამშობლო. Ასეთი სახელმწიფო კი დაკარგულ ტერიტორიებსაც დაიბრუნებს და თავის ისტორიულ ადგილსაც მსოფლიო პოლიტიკურ რუკაზე. Ერთ-ერთი ასეთი ბრძოლის ხაზი ენერგეტიკაზე გადის. Sektoris განვითარებაზეა დამოკიდებული ყველაფერი ზემოთქმული და ეს სიამაყით გვავსებს. Ამავდროულად უდიდეს პასუხისგებლობას გვაკისრებს ქვეყნის, მოსახლეობის, პარტნიორების და მეგობრების წინაშე. Ქვესადგური ხორგას მშენებლობის პროექტის განხორციელებით ჩვენ მნიშვნელოვანი შედეგი მივიღეთ. Მისი ექსპლუატაციაში შესვლისთანავე უკვე გვექნება მოქნილი და მომგებიანი ენერგო გაცვლის ქსელი დასავლეთ საქართველოში. Პირველ რიგში ეს პროექტი ხელშეუწყობს ელექტროენერგიის გადაცემის სიმძლავრის გაზრდას პერსპექტივაში ასაშენებელი ჰიდროელექტროსადგურებისაგან. Ახალი სიმძლავრეების გატარებას, ფოთის ინდუსტრიული ზონისთვის დამატებითი სიმძლავრის უწყვეტ მიწოდებას, საექსპორტო ბაზრებთან დაკავშირებას და საშუალებას მიცემს ქვეყანას განახორციელოს ელექტროენერგიის ექსპორტი თურქეთში და თურქეთის გავლით ევროპულ ქვეყნებში. Minda am პროექტის განხორციელებაში აღნიშნო და ხაზი გაუსვა ჩვენი სტაბილური პარტნიორების, ჩვენი მეგობრების დიდ მონაწილეობას და წვლილს. აზიის განვითარების ბანკს, ფინანსური მხარდაჭერისთვის და სამშენებლო სამუშაოების შემსრულებელ ავსტრიულ კომპანიას Siemens, მათი შეტანილი წვლილი ზოგადად საქართველოს ეკონომიკის განვითარებაში საკმაოდ მასშტაბური და რაც მთავარია, იმედის მომცემია. Საქართველოსთვის მნიშვნელოვანია საერთო ევროპული ოჯახის ფერხულში ჩართულობა. Მსგავსი პროექტების განხორციელებით საქართველო თავის ბუნებრივ რეგიონულ თუ საერთაშორისო მნიშვნელობის ფუნქციას და დანიშნულებას უბრუნდება. ჩვენ ვიყავით და კვლავაც ხდებით სატრანზიტო ხიდი, დერეფანი ევროპასა და აზიას შორის. საქართველოზე გადის მნიშვნელოვანი საერთაშორისო პროექტების ინტერესები და ეს ქვეყნის სწრაფად ბეღზე დადგომის საწინდარია. Ეს ქვეყნის უსაფრთხოების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გარანტია. Მე კიდევ ერთხელ მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც პირველივე დღიდან მონაწილეობა მიიღო ამ უმნიშვნელოვანესი პროექტის განხორციელებაში. Მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც